ერთადერთი შენიშვნა, რომელიც შეიძლება გამოითქვას დამატების სახით, გრიგოლ ეკნატის კონცეფციის მიმართ, შეეხება გველის მჭამელის მისეულ ანალიზს. გავიხსენოთ, რომ გრიგოლ ეკნატზე აკრიტიკებს იმ ლიტერატურათ მცოდნეებს, რომლებიც მსჯელობენ მინდიას სიბრძნის შესახებ. ასევე ის ამბობს, რომ მინდიას ცოდნა არ არის ჭეშმარიტი ცოდნა, რადგანაც მინდიას არ შეუძლია მისი გადაცემა სხვებისთვის და ის ისე კარგავს ამ ცოდნას, როგორც ჩვეულებრივ არ ხდება ხოლმე ცოდნის დაკარგვა. მაგრამ ეს არის ცოდნის განსაკუთრებული ტიპი, რომელიც იმ გზით იქნა მოპოვებული, რომელიც გამორიცხავს მის გადაცემას სხვებისთვის. და მინდიას თანამოძმეებს შეეძლოთ ამ ცოდნის მოპოვება ერთადერთი გზით, იმავე გზით, რომელიც მინდიასთვის სიბრძნის წყარო გახდა. ეს იყო ქაჯების საჭმლის შეჭმა. ეს არ გულისხმობს იმას, რომ მინდია ბრძენი არა, მინდია სიბრძნეს არ გამორიცხავს, რა თქმა უნდა, და ლიტერატურათმცოდნეები, რომლებიც აღიარებენ მინდიას სიბრძნეს, რა თქმა უნდა, ამის გამო არ უნდა გავაკრიტიკოთ. უნდა აღნიშნოთ მხოლოდ, რომ მინდიას სიბრძნე განსაკუთრებული ტიპისა, მაგიური სიბრძნეა. ეს არ არის ადამიანური ცოდნა. ამიტომ ჭეშმარიტია ეს ცოდნა, თუ არა ჭეშმარიტი, რა თქმა უნდა, ჭეშმარიტი ცოდნა, ჭეშმარიტი სიბრძნეა, უნდ განსაკუთრებული ტიპისა და გულისხმობს იმ უნარს, რომელსაც საგანგებო ნიჭს ან გენიასაც კი უწოდებენ. ეს არის ერთადერთი შენიშვნა, რომელიც, რა თქმა უნდა, არამცირებს ამ შესანიშნავი კოლევრის კონცეფციის ღირსებებს. თავის დროზე აკაკი გაწერელია აღნიშნა, რომ ვაჟა-ფშაველას გმირები გაივლიან ღრმა ზნეობრივი კრიზისის მიჯნას, ერთგვარ კათარსის. ისინი ზნეობრივად ახლად შობილნი არიან. ეს თემა, ანუ ვაჟა-ფშაველას პერსონაჟების ერთგვარი ფერისცვალების თემა, განვითარებულია სხვადასხვაგვარად თამაშ ჩხენკელისა და აკაკი ბაქრაძის კონცეფციებში. თამაშ ჩხენკელი აღნიშნავს, რომ ვაჟა-ფშაველას პოემებს შორის შინაგან ფერისცვალებას, გარდაქმნას და ახლად შობას ყველაზე ღრმად და სრულად გამოხატავს პოემა „ალუდა ქეთელაური“. მეცნიერის აზრით, ამ პოემაში გამოიყოფა ორი პლანი: ფაბულური და სიღრმისეული. ამათგან სიღრმისეული პლანი მითოსურ მასალაზე აგებულ ალუდას ჩვენებასა და სიზმარს მოიცავს. და პოემის გააზრება მხოლოდ ამ ორი პლანის სწორი ურთიერთშეპირისპირების შემდეგ ხდება შესაძლებელი. ალუდას ქცევა ვერ აიხსნება პოემის სხვა პერსონაჟებთან მისი დიალოგის საფუძველზე. ასევე ალუდას ქცევა გაუგებარი რჩება ფაბულური პლანის ფარგლებში.
ჯგუფში, ვინაიდან მისი საფუძველი ალუდას ქვეცნობიერებაშია დაფარული, რაც პოემაში ხილვითა და სიზმრით არის ასახული. ამგვარად, თამაშ ხენკელის აზრით, ამ პოემის, ალუდა ქეთელაურის, შინაგან ცენტრს სწორედ ეს ადგილები წარმოადგენს. პოემის დასაწყისშივე ალუდა ქეთელაური წარმოგვიდგება როგორც სახელმოხვეჭილი მეომარი, შატილიონელთა თავკაცი და გუდანის ჯვრის კარგი ყმა. და გამორჩეულობის მიუხედავად ალუდა სწორუფლებიანი ყმათაგანია შატილიონელთა თემისა. რაც შეეხება თემს, აქ თამაშ ხენკელი ძალზე საგულისხმო მოსაზრებას გამოთქვამს, თემს, რაც შეეხება, ვაჟა-ფშაველა თავისი მიზნის შესაბამისად უფრო არქაულ ნიშანში სებებს მიაწერს მას, ვიდრე ვაჟას თანადროული ფშავ-ხევსურეთის საზოგადოება იყო. ეს თემი ანტიკური საზოგადოების მსგავსად დახშული და თავის თავში ჩაკეტილია. მის ცენტრს წარმოადგენს სატომო ღვთაება გუდანის ჯვარი. გუდანის ჯვარი ხევსურთა უზენაესი მფარველია, ისევე როგორც ფშაველთათვის ლაშარის ჯვარი, მოხევეთათვის სამების ხატი, ხოლო ციულთათვის ლომისის ხატი.